ჩემი ყოველდღიური წება ხეჩნაშვილის სახელობის სამედიცინო კლინიკაში მოსვლით. სამწუხაროდ დაახლოებით 10 ნახევარზე მოვდივარ. სამსახურში მოვიდა თეთრი ხალათი ჩასვლის შემდეგ, შენი ყველა პრობლემა და სიხარულით შეება გაერთა პაციენტთან ხარ უბრალოდ ექიმი. უკვე 4 წელია რაც ყოველ ახალ სამუშაო დღეს ექიმი ნევროლოგი ალექსანდრე წერეთელი ხეჩინაშვილის საავადმყოფოს ამ კედლებში ატარებს. დღეში საშუალოდ 5-8 პაციენტს იღებს და თითოეულ მათგანთან კონსულტაცია დაავადების სიმძიმის მიხედვით 15 წუთიდან 2 საათამდე გრძელდება. ჩემი მართულება არის ნევროლოგია, უფრო ვიწრო სპეციალიზაციას თუ ვიტყვით ამ სიტუაციაში, ჩემი ვიწრო სპეციალიზაცია არის ეპილეპტოლოგია. ანუ ძირითადად ჩემი სამუშაო შეეხება იმ პაციენტებს, რომლებიც ეპილეფსით არიან ავად. მისი სამუშაო არა მარტო კლინიკურ ეპილეპტოლოგიასა და ნეიროფიზიოლოგიას, არამედ პაციენტის ენცეფალოგრაფიულ კვლევასაც მოიცავს. მოკლედ, ზუსტი და უტყუარი დიაგნოზის დასასმელად, ყველა სადიაგნოსტიკო საშუალებას აერთიანებს. შესაბამისად, მისი სამუშაო პროფილი ორად იყოფა: დიაგნოზის დადგენა და შემდეგ უკვე მისი კვლევა და შესწავლა. ალექსის ამ პროფესიით დაინტერესება რამდენიმე მარტივმა მიზეზმა გამოიწვია. პირველი, ინტერესი დაავადებისადმი და მეორე, მისთვის როგორც ადამიანისთვის მნიშვნელოვანია ეპილეფსიის სოციალური ასპექტები. მედიცინა ერთ შეხედვით, გარდა შეხედვით არ არის ხოლმე საინტერესო, ყველას წარმოუდგენია როგორც რუტინა, რომ ერთი და იგივე საქმის აკეთებს მთელი ცხოვრების განმავლობაში. მაგრამ ჩემთვის პირადად ეს ძალიან შემოქმედებითი პროცესია, ყველა დღე ვხედავ სხვადასხვა ადამიანებს, რომლებიც სხვადასხვა პრობლემებით არიან, ან შეიძლება საერთოდ არ აქვთ პრობლემები, უბრალოდ სალაპარაკოთ მოდიან ექიმთან. ამიტომ ეს ძალიან შემოქმედებითია ჩემი აზრით მედიცინა და ამიტომ ვარ დაინტერესებული მას და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ჩემი მთავარი საქმიანობაა და ძირითადად. სამედიცინო სფეროს შესწავლა 2002 წელს სამედიცინო უნივერსიტეტში დაიწყო. ხეჩინაშვილის კლინიკაში კი 2009 წელს როგორც რეზიდენტმა პირველი ნაბიჯები გადადგა. ცოდნასა და გამოცდილებას იერუსალიმში და ჰოლანდიაში აგროვებდა. ქართულ გარემოში კი დღეს ის ეპილეფსიის ცენტრის ერთ-ერთი წამყვანი ნევროლოგია. ალექს როგორც პროფესიონალი ექიმს აქვს რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, თვისება. ერთი ეს არის ის, რომ ის გრძნობს ძალიან დიდ პასუხისმგებლობას პაციენტის წინაშე და ძალიან გულშემატკივრობს პაციენტს. მეორე ალბათ ის, რომ ის ძალიან ბევრს მუშაობს საკუთარ თავზე და ბევრს სწავლობს, ვითარდება. ჯანსაღი ცხოვრების წესითა და სპორტით რამდენიმე თვის წინ აქტიურად აკავდა. წონის კონტროლით დაწყებული სპორტული აქტივობა დღეს მისი ცხოვრების განუყოფელ ნაწილად იქცა და დამღლელი სამუშაო დღის შემდეგ სპორტი მისთვის ძალების აღმდგენი და განტვირთვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა. აი ამ პერიოდის განმავლობაში უფრო ნაკლებად ხარ ხასიათზე, თუნდაც თავის ტკივილის ნაკლები გაქვს სტრესის გამო და ყოველთვის გამო. სტრესის მოხსნაში გეხმარება. რთულ სამედიცინო ტერმინებს ყოველ ორშაბათს შუადღე GDS-ის მაყურებელი ალექსის დახმარებით მარტივად გაშიფრავს. ის ჩვენთვის გასაგები ადამიანური ენით ნეკრობაციოლოზის, ბროფეოციტოზის, ვაკუოლის მაგვარ სტრუქტურების მნიშვნელობას აგვიხსნის და ძალიან საინტერესო სამედიცინო რჩევებს მოგცემს. პროფესიული პრაქტიკის გარდა ახალგაზრდა, სიმპათიური და ცოტა უცნაურ ექიმს სხვა ინტერესებიც აქვს, მაგალითად კულინარია, მოგზაურობა და ელექტრონული მუსიკა. ამ ყველაფერს კი დღეიდან, ყოველ ორშაბათს შუადღე GDS-ზე ერთად გავიგებთ.